Magasal me bitchelo me go prepo, rogorci knamovim zade, da vlagdi, molas esrike. Da gamogovide etkvari shesavalits. Musikaluri, ase vtkvat, musikaluri kudi. Chven vimqopebit taros arxze, me da tken. Taros moqvarulebi. Erti tsamit. Erti tsamit ugatsravat. Mobilurs khals davuzev, ai ase. Ese igi, chven vimqopebit taros arxze da tkentvis imushavebs dges, ai es chaulebrivi klassikuri pokeris dasta, romelsats khvatashori zalyan saintereso mnishnoloba aks, imto rom ai am dastas aks ori mimartulebit, tavisi mnishnoloba, tavisi informatsia da agretve taros informatsiats. Da tkentvis gaishleba oshodzen daro. Ertmanets daekhmarebian es ori dasta. Da chven visaubrebt ase temaze, tkveni chanafikri, tkveni situatsia, akhlo momavlis, rasats fikrobt, rasats gegmavt, sheileba es dges iqos khval am gvirashi, tkveni chanafikri, tkveni mizani, tkveni gegma, rasats tkven gegmavt, konkretuli adamianis, an konkretuli situatsiis mimart. Კონკრეტული ადამიანის მიმართ რომ დაგეგმავთ, ეს იმას ნიშნავს უკვე სიტუაციაც შეიქმნება, ხო? ანუ ეს იგივეა კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებული სიტუაცია. როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში? მოდით შევეკითხოთ ამასთან დაკავშირებით ოშოძენ დაროს. რა ენერგეტიკას ფლობთ? რა ენერგიებით ხართ გამშვალული აი ამ თქვენი ჩანაფიქრის მიმართ? Ra შედეგისთვის იბრძვით, ხო? Როგორი შედეგი გინდათ რომ დადგეს? Აბა ვნახოთ, ერთი შევხედოთ. Როგორი შედეგი გინდათ რომ დადგეს აი ამ თქვენი ჩანაფიქრით? Თქვენ წინაშე ოშოძენ დარო. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ? Mentalurat, energetikul tvalsazrisit, energoinformatsiul velze, sadkhart. Qvaviloba, zalyan zalyan kargi arkani amovida. Es ari tsisartqelas dedopali, nakhet. Tsisartqelas dedopali amogividat tken, adamiani romelits qmaqopilia, ai am situatsiit, upro meti unda. Unda ro isargeblos ai am shekmnili situatsiits rats rogor ai aseti madlis sakhit tsamosula tkventvis samqarodan kho am periodshi am etapse tkven khart ai am situatsiashi gindat rom gamoiqenot es shansi es perspektiva es situatsia bednierebis ai roitqven pirze khart bednierebis pirze რომ დადგება თქვენ ცხოვრებაში რაღაც ძალიან ძალიან კარგი ეტაპი, ძალიან კარგი პერიოდი გაქვთ თქვენ გასავლელი. Მოდით შევხედოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, რომელსაც თქვენ გეგმავთ, არ ვიცი, შეიძლება დღეს, ხვალ, ამ კვირაში ან ამ თვეში. საერთოდ აი ამ ჩანაფიქრს როგორ ხედავთ თქვენთან მიმართებაში შევხედოთ. თქვენ ამ ჩანაფიქრში თავს გრძნობთ როგორ იცით, აი დარწმუნებული ხართ საკუთარ ძალებში. Საკუთარ შესაძლებლობებში, რომ თქვენ ეს შეგიძლიათ. Ნახეთ, რომ თქვენ ეს შეგიძლიათ. Თავისუფლად ხართ, იცით, თავისუფლად გრძნობთ თავს, აი ამ თქვენს ფიქრებთან დაკავშირებით. Ეს არის თქვენი მიზანი, თქვენი გეგმა, თქვენ გეკუთვნით, აი თქვენი, არა თქვენეულია. Აი ამას გრძნობთ, რომ ეს არის თქვენი გასაკეთებელი და თქვენთვის არის. Და თავისუფლად გრძნობთ თავს, თავისუფლად ფრენთ, აი რო იყვნენ აი თქვენი სივრცეა. Და მინდა გითხრათ რომ სამყაროც გიწყობთ ხელს. Აი ძალიან კარგად ხართ მორგებული აი ამ თქვენს ჩანაფიქრთან, მაგისი თქმა მინდა. თქვენი საქმეა ეს. მოდით ნახოთ შედეგი. Რა შედეგი დაიდება აი ამ თქვენი ჩანაფიქრიდან? Ну ай гадасареви аркани амовида 3 ერთმანეთზე უკეთესი შემოქმედი. Შემოქმედი ეს არის, ну ძალიან მაგრესი, უძლიერესი მხარდაჭერა სამყაროდან. ეს არის შემოქმედებით დონეზე, როცა ადამიანს გააჩნია პოტენციალი, რომ ხმნას და უკვე არის თქვენში ეს გეგმა, ეს ჩანაფიქრი და ყველაფერი გიწყობთ ამისთვის ხელს. Თქვენი ნიჭი, თქვენი გონება, თქვენი დიპლომატია, თქვენი აი სამყაროს მიერ ჩადებული რაღაცა მადლი, რაც თქვენში დევს უკვე.
ai amis gansa hoțiele blat. Mă mîndai fapt cu engajonot este sami viargani. Rotsa gargi informația amodis. Ai citra metvitonas vgurzunoprom. Ai juanteli. Juanteli sahit. Ai energia damiulis homeragat. Ai zeti. Tkventvis. Tkventvis aris es informația. Tkventvis gatehl dascrinotes. Visați gact. Nu ragața ceana picri. Uahlovet hepsi. Ragat schiara. Didi. Grandiozuli. Ragat ceana picri. Romelsat შეუძლია მთლიანად რადიკალურად შეცვალოს თქვენი ცხოვრება. Დაასკრინეთ ეს სამი არკანი, შეინახეთ დედა ეს სანთელი მწვავს. Აი ესე. Აი ესე, ნახეთ, დაასკრინეთ, შეინახეთ აი ეს სამი არკანი, სადღაც მობილურში ისე რომ არავინ არ ნახოს. Სანამ შეინახავდეთ, ჯერ ჩაუღრმავდით თითოეულ არკანს, ნახეთ როგორი გამოსახულებებია, შეხედეთ ბედნიერი ქალბატონი სამყაროსთან ახლოს, სამყარო მასთან ახლოს, ლოტოსის ყვავილზე ზის ეს ადამიანი ხო? ლოტოსი, ნახეთ, აი ნახეთ როგორ გხედავთ თქვენ. Აი თავისუფლად გრძნობთ თავს, გესმით? Აი ჰარმონიულად გრძნობთ თავს, აი ამ მიზანთან დაკავშირებით. Შეიძლება ეს იყოს კონკრეტული პიროვნება, შეიძლება იყოს კონკრეტული სიტუაცია, რაღაცა სიტუაცია ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, ან რაღაცა ამბავთან დაკავშირებით. Მოკლედ, თქვენ ხართ ლიდერი, თქვენ ხართ წამყვანი აი ამ სიტუაციაში. Თქვენია, თქვენეულია, არავისი სხვისი, თქვენია. Აი ნახეთ. Და ამასაც აწერია შემოქმედი, თქვენ ხართ აი ამ საქმის, ამ სიტუაციის შემოქმედი. Რეჟისორი, მე ძალიან მიყვარს აი ამ სიტყვის თქმა. Თქვენ ხართ აი ამ სიტუაციის რეჟისორი, ოპერატორი, სცენარისტი და ყველაფერი. Თქვენ გეკუთვით, თქვენია და შედეგი არის სასწაული. Ჩემი ვარაუდით შედეგი უნდა იყოს სასწაული. Ძალიან კარგი, ისეთი როგორც თქვენ გინდათ. Მე ახლა შევიცვალე გეგმა და აი ამ დასტის ნაცვლად მოვიტან ლენორმანის ორაკულს. Აი მოვიტანე ლენორმანის ორაკული, ჩვენი საყვარელი. Წინა ვიდეოებიდანაც ვიცით რომ აი საუკეთესო ინფორმაციები მოგვცა, საუკეთესო. Და ნახოთ აბა სხვათაშორის აი ეს ბოლო ვიდეოში აი ეს კადრი გამოჩნდა, აი ეს კარტი და აი ძალიან კარგი პოზიტიური პროგრამა შედგა თქვენთვის. ესე იგი ვსაუბრობ რაზე, თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Რა შედეგით? Ra შედეგს მიიღებთ ამ ჩანაფიქრიდან, აი თქვენი რაღაცა გეგმა გაქვთ, შეიძლება კონკრეტულ პიროვნებასთან, შეიძლება კონკრეტულ ადამიანთან და ვნახოთ ახლა ვეკითხები ოშოძენ დაროსგან გადასარევი უნიკალური ინფორმაცია მოვიდა. დაინახეთ თქვენი თვალით. Თქვენს თვალწინ ხდება ორაკულის დასტის აჩეხვა, არავითარი ჩაწყობა, არავითარი დაალაგება, არავითარი მონტაჟი ჩემს ვიდეოში არ ხდება. Ეგრევე, ნუ თუ ძალიან ისეთი უხეში შეცდომა არ მომივიდა თვითონ მეტყველების დროს, მე ისე არ ვცვლი ვიდეოს და არ ვცვლი აი ამ მონაცემებს ამ ინფორმაციას. Თქვენს წინაშია ლენორმანის ორაკული და ნახოთ როგორ გხედავთ თქვენ ამ თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. კაროლის კვერთხები ამოვიდა. Კი ბატონო, ადამიანების ჩართულობა კი არა და იქნება საუბარი ამაზე. Საუბარი ადამიანების მხრიდან. Რა იქნება, როგორ იქნება, რაღაცა მოლოდინის რეჟიმში ხართ, მოლოდინის რეჟიმში და ეს როგორი მოლოდინია, იცით, რომელიც აი როგორი რაღაცა, იცით, რომ დათესავს ადამიანი, ხო? ნიადაგში ხო ჩადებს რაღაცა, თესლია თუ რაღაცა. ის ხონდა ამოვიდეს, აი ამ მოლოდინში ხართ თქვენ, რომ აი სადაც არის აი აყავდება, გამოიღებს ნაყოფს, აი ეს არის ეს მოლოდინის რეჟიმია. ცოტა არ იყოს გაჭიანურებულია, ეტყობა ეს უკვე წარსულიდან იწყება ეს თქვენი მოლოდინი და აი სადაც არის გამოიღებს ნაყოფს და ეს დადგება ეს ნაყოფის გამოღება აი ამ წელიწადში. ძალიან მალე და ნაყოფის გამოღება, ნახოთ. ნაყოფის გამოღება და გამოვიდა კიდევაც. Სამყურას ყვავილები, რომელიც ზოგადად საერთოდ ორაკულში ნიშნავს დიდ წარმატებას, დიდ შემოსავალს, ბარაქას, აი როგორ რაღაცა, იცით, აი დიდი ნახტომი იქნება, რაღაცა ფინანსური ნახტომი. Და ნახოთ თქვენი კმაყოფილება.
თქვენი კმაყოფილება, ნუ აი ხედავთ აქედან, რომ თქვენ გამოდიხართ რაღაც ისეთი რაღაცა ჩიხიდან, აღწევთ თავს გაურკვევლობიდან და ნუ მრავლობითი ბედნიერება მოდის. Მრავლობითი ბედნიერება, ეს იქნება მოლოცვები, სოციალური სოციალურ სოციუმიდან. Შეიძლება სოციალურ ქსელშიც. Მოკლედ, აი დიდი გამარჯვება გელოდებათ ჩემო კარგებო. Და ნახოთ, სვათაჟორის მიყვარს ხოლმე ქვევით, დასტის ქვევითაც შეხედვა და ნახეთ აქაც ჩანს ვისაც დაოჯახება აქვს ჩაფიქრებული 10-იანის გული, დაოჯახების კარტი. დაოჯახების კარტი. Და ნახოთ ახლა როგორ ხედავთ თქვენ მიმდინარე წლის ბოლოს. Აი ამ კმაყოფილების ფონზე. Როგორ ხედავთ მიმდინარე წლის ბოლოს ამ კმაყოფილების ფონზე. Ხედავთ მე მგონი ხო? Ამ კმაყოფილების ფონზე თქვენ ხედავთ ძალიან გახარებულს, ვისაც ჩანაფიქრი აქვს დაოჯახებასთან დაკავშირებით, ის დაოჯახდება, ვისაც ჩაფიქრებული აქვს შვილის სკოლა, მას ეყოლება შვილი, ვისაც ჩაფიქრებული აქვს კარიერული წარმატება და ნუ რაღაცა თავის ბიზნესში ამბები და წინსვლა, მას ექნება დიდი წინსვლა და დიდი სიხარული. Ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ ეს წელი არის თქვენთვის. Შეგიძლიათ ესეც დასკრინოთ და შეინახოთ ესეც ლენორმანისგან პროგრამა, როგორც აი წლის ბოლოს თქვენ იქნებით გამარჯვებული და დიდ სიხარულში. მთელი წლის განმავლობაში რაღაც ძალიან კარგი ცვლილებები მოხდება თქვენთან მიმართებაში, ძალიან პოზიტიური, ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯები იქნება და ნუ ის ხადამრჩენი რომ მოგილოცოთ წინასწარ. ღმერთმა ქნას, რომ ვინც ახლა მიყურებთ, ვინც ახლა მიყურებთ თქვენზე ასრულებული იყოს და რეზონირებული იყოს ეს ინფორმაცია. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია იმ დროს განსაკუთრებით როცა აი ესეთი კარგი ინფორმაცია მოდის, რომ იმუშაოს მაქსიმალურად კარგად და მაქსიმალურად ძალიან სრულყოფილა თქვენთან მიმართებაში აი ამ ინფორმაციამ, ოშოძენ დაროს ინფორმაციაც. Ai ესეთი ინფორმაცია იყო. Ამანაც იმუშავოს და ლენორმანის ორაკულის აი ამ არტმაც იმუშავოს ამ პროგრამამ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Ხო გინდათ რომ იყოს ჩვენი არხი წარმატებული და განვითარებული? Ხომ გინდათ რომ ბევრი გამომწერი ყავდეს და რაც შეიძლება უფრო როიტყვიან უფრო საინტერესო გახდეს? ხო გინდათ? მეც მინდა, მეც მსურს. თითოეული თქვენი ლაიქი ჩემთვის არის ძალიან დიდი მოტივაცია, დიდი ხალისი, რომელიც მაძლევს ძალიან დიდ მუხტს, რომ აი ესე დღეში რამდენჯერმე ჩავუსხდეთ და თქვენთვის გაიშალოს ესეთი საჯაროდ ესეთი გაშლები ვაწარმოოთ და მოგაწოდოთ ინფორმაციები სხვადასხვა თემებზე. მომწერეთ, რაზე გინდათ რომ გავშალოთ ტარო, მომწერეთ თქვენი აი ინტერესის სფერო, რაზე ვისაუბროთ, რასთან დაკავშირებით, ეს მე დამეხმარება აი თემატიკის მოძებნაში და შერჩევაში. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელიც უფრო მოგეხერხებათ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ მობილურში. ჩავუსხდეთ, თქვენ იქნებით შემკითხველის როლში, ასე ვთქვათ, დაუსვავთ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. ამ პასუხებით, ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გითხრათ, რომ ტაროს გაშლა ჩემთან ყოველ შემთხვევაში ეს არ არის მარტო ტაროს გაშლა, ეს არის ფსიქოლოგიური საუბრები და როგორც მეუბნებიან და როგორც ვგრძნობ, ძალიან დიდ შვებას გრძნობენ ჩემთან საუბრის დროს შემკითხველები. დიდი მადლობა ჩემო კარგებო ყველაფრისთვის, დიდი მადლობა ამ მოტივაციისთვის, დიდი მადლობა ამ ხალისი, როგორ გითხრათ, ამ ინტერესის ამაღლებისთვის და აი ამ
განწყობის ამაღლებისთვის, რასაც თქვენ მანიჭებთ მე ყოველი აი ამ შეხვედრის დროს. დიდი მადლობა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და ბედნიერი დღე გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.